განათლების მინისტრი თბილისის 175 საჯარო სკოლის საცურაო აუზზე სპორტის გაკვეთილზე ორგანიზებულ უმცროს კლასელთა შეჯიბრებას დაესწრო და გამარჯვებული მოსწავლეები დააჯილდოვა. პრეზიდენტის მიერ ინიცირებული პროექტის მიხედვით საქართველოს სკოლებში ფიზკულტურა სპორტის გაკვეთილებმა ჩაანაცვლა. 175 სკოლამ სპორტის სახეობა წყალბურთი აირჩია და ამისთვის სასწავლებელში საცურაო აუზი გაიხსნა. სპორტის გაკვეთილების შემოღება საჯარო სკოლებში მოქცა შესაძლებლობა, რომ ეტაპობრივად იყოს ადგენილი ასეთი საცურაო აუზები და ბავშვებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ აირჩიონ არამარტო ტრადიციული სპორტი, თქვა კალაბურთი, ფეხბურთი, არამედ ცურვაც, რომელშიც წყალბურთით, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გლდანში ამ რაიონისთვის უკვე წელს აშენდება ძალიან დიდი საცურაო აუზი, სადაც იქნება სამი აუზი, ორი პატარა და ერთი დიდი. ერთი წელია, რაც სურის გაკვეთილებზე დავდივარ, შეჯიბრებებზეც მიმიღია მონაწილეობები და ძალიან კარგია.